ჩვენ შევხვდით სოციალური პროგრამების და განვითარების ცენტრის ხელმძღვანელობას, მიუსაფარ ცხოველთა ინტერმუნიციპალური თავშესაფრის კონცეფციასთან დაკავშირებით. Იყო წარმოდგენილი პრეზენტაცია, საკმაოდ საინტერესო, სადაც გაწერილია ყველა ნიუანსი და ჩვენ უახლოეს მომავალში ამ კონცეფციის საფუძველზე უკვე დავიწყებთ ნაგებობის შესაბამის ინფრასტრუქტურის პროექტირებაზე მუშაობას და 2019 წელს აუცილებლად დავიწყებთ აი ამ თავშესაფრის მშენებლობას მუნიციპალური განვითარების ფონდთან ერთად. ეს არის ახლებური ხედვით გააზრებული პოლიტიკა ცხოველთა მოულის, პატრონობის, ვაქცინაციის, სტერილიზაციის, კასტრაციის და ასე შემდეგ მთელი კომპლექსი, რის მიხედვითაც ჩვენ ვარეგულირებთ უკვე გარკვეულად იმ პრობლემას, რაც ძალიან მკვეთრად და მძაფრად დგას ჩვენი მოსახლეობის წინაშე.